მხარ ესეგი ავერსი შემოგვიერთდება და ავერსის წარმომადგენელი ვერა ვარდუაშვილი მოგვიყვება უბრალოდ განვითარების მენეჯერი მოგვიყვება ღმერთო ეს როგორ მიყვარს ეს ამბავი დაიწყო ესე იგი სპეციალური შეთავაზებები სპეციალური საჩუქრები არის შესანიშნავი და იქნება ავერსი და თვითონ ხა დეტალებზე ქალბატონი ვერა ილაპარაკებს მაგრამ ჩვენი მხრიდან სოფიკო უნდა წარმოადგინოთ რომ მაყურებელს დავუპირდით რომ ჩვენ შეფუთვაზე არ დაგვისურულებია ლაპარაკი რომ შეიძენთ ავერსში თამარ რა ქვია თამარშონია ჩვენთან არის და გველოდება მოვიწვიოთ რომ შეიძენთ ავერსში შესანიშნავ საჩუქარს მომძანდით უნდა შეფუთოთ ასევე ძალიან ლაბუზად ხო კი ბატონო აბა დავიწყოთ ლაპარაკი მე ხედავ შესანიშნავ ბრენდებს და შესანიშნავ სასაჩუქრე ნაკრებებს ისე ბას განები ბრებული ავერსის გარ უკვე არაფერი აღარ გიყვის მაგრამ მაინც საახალწოდ იქნება სიუპრიზები პირველ რიგში მოგესალმებით ყველას თქვენს მაყურებელს მოგესალმებით და არ შემიძლია არ აღნიშნო უყურეთ თქვენს სტუმარ ოჯახს და აბსოლუტურად მოხიბლული ვარ გაცხოვრები ვარ და წარმატებებს ვუსურებ მათ არაჩვეულებრივ ოჯახს ნამდვილად შესანიშნავი წყვილი არის ჩვენს რაღაც ვთქვით რომ ძალიან კარგი განწყობა შემოიტანეს სტუდიაში გარდა ამისა დამხდარ არაჩვეულებრივი გარემო თქვენ სტუდიაში საახალწლო ამაღლებული განწყობა გაქვთ და კიდევ უფრო მეტად მიხარია დღეს თქვენთან სტუმრობა აი მე დიდი მე აქ უკვე ვეღარი ეს ჩემი სული და გული საჩემი აბარები რა ხარ ხდება ავერში ავერში ასევე საახალწლო მზადებაა და ამაღლებული განწყობა რა თქმა უნდა და როგორც ყოველთვის წელსაც ავერსი თავის ერთგულ მომხმარებელს თავაზობს ერთ საინტერესო შეთავაზებებს რომელიც არის გარკვეული ფასდაკლებები კოსმეტიკის სრულ ასორტიმენტზე და გარდა ამისა ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ უკვე მზა სასაჩუქრე ნაკრებების საკმაოდ ფართო ასორტიმენტს ჩვენს ცხოვრებას იმიტომ რომ უკვე შერჩეულია თუ ქალისთვის თუ მამაკაცისთვის და იმდენი საჩუქარი გვაქვს საყიდი საახალწლოდ რომ რაც თავარია ბიუჯეტი შეხოლ და გამზადებულია. გამზადებული და ფასიც უფრო კარგია. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ თვითონ სასაჩუქრე შეთავაზება, თვითონ ბრენდი რაც თავაზობ სასაჩუქრე შეთავაზებას, ეს უკვე ბიუჯეტური შეთავაზება. ეს ყველაზე კარგად ცნობილი მაგალითად აი დავუშვათ ავიღოთ ეს პროდუქტი ხო? აქ მოთავსებული აი ეს მოდი ამას ვაჩვენებ რომ აი ეს შეგვიძლია გაიხსნება აი ნახეთ ეს მაგალითად ეს ავიღოთ აი ეს პროდუქტი ხო აქ არის მოთავსებული სამი პროდუქტი ეს არის ხელის მოვლის საშუალებებით დაკომპლექტებული ნაკრები ანუ თვითონ ეს შეთავაზება უკვე ბიუჯეტურია რადგან გარდა თითოეული პროდუქტის ღირებულებისა ჩვენ ის მოთავსებული გვაქვს ძალიან ლამაზ პრეზენტაბელურ ბოქსში კუთში რომელიც უკვე პრეზენტაბელურს ხდის და სასიამოვნოს ხდის მას გასაჩუქებლად ხოლო მიმდინარე პერიოდში გარდა ბიუჯეტური უკვე შეთავაზებისა რომელსაც სასაჩუქრე ნაკრები გულისხმობს თავისთავად მათზე მოქმედებს დამატებითი ფასდაკლებები ახლა ჩვენი დიზაინერი თამარი შეგვიფუთავს ჩვენი სტუმარი შეგვიფუთავს მამაკაცის ხაზი ბარემ მამაკაცის ნებისმიერი იყოს ეს კი იყოს კარგი მე ამასაც აღვნიშნე რას თავაზობთ ანუ რა ბრენდებით ვარ წარმოდგენილი ავერსის სააფთეკო ქსელში წარმოდგენილია მრავალფეროვანი ასორტიმენტი კოსმეტიკის მიმართულებით და ნაკრებები ასევე დაკომპლექტებულია პრემიუმ ხარისხის ბრენდებით, ასევე მამაკაცის მოვლის პროდუქტებით და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ჩვენ ვურჩევთ სასარგებლოს და პრეზენტაბელურს ერთდროულად. ხო, იგივე შეფუთვა და ახლავებით. ეს არის მამაკაცის ვერსია. ნახეთ, ანუ მოდი მამაკაცზე ვისაუბროთ, რადგან ხალხი მიჭირავს. მამაკაცის ნაკრების მიმართულებით რა შეთავაზებები გვაქვს? ეს გახლავთ კამელეოს ბრენდი, რომელიც არის პოლონური წარმოების და ის გვთავაზობს სასაჩუქრო შეფუთვების ფართო ასორტიმენტს, რომელიც დაკომპლექტებულია მამაკაცის კანის მოვლის და ასევე წვერის მოვლის პროდუქტებით. უნდა მეთქვა, რომ ეს წვერი უხდება მამაკაცებს, მაგრამ რო არულია ნეტა იცოდნენ მათამესალმება რა უსიამოვნო ხდება. კი, ნამდვილად, ანუ წვერი საკმაოდ მოდურია, მაგრამ ის აუცილებლად უნდა იყოს მოვლილი, რომ უფრო გამოიყურებდეს ესთეტიურად. შესაბამისად, კამელო თავაზობს ანუ ხეში არის და ის არბილებს ხარისხამჯობას და რა თქმა უნდა. აქ არის წვერის მოვლა, ზეთი, წვერის დამარილებელი და დასაბანი საშუალება. კი, რაც აუცილებელია და სულ უნდა ეს ვაკეთოთ. ასევე აჰავა თქვენთვის კარგად ცნობილი და ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან საყვარელი ბრენდი, რომელიც არის და სუგაყიდულია. წარმოებულია. ხო, ანუ თულია
أقوى أسماء ركبي مهم زادت أمس تريست أبسلطورات مزاد قبنا شوار تيس كا خوات ماما كاتيس ناقربي روما ست تاوز أبس أحبادا روما ست ساري متوسط بولي خيلس ساتخي ناود سات نام دكوا ساتخي سبيشالورات ماما كاتيس كانيس تويس كان كتنيلي دا سويش خابيس كيلي سامي برودكت شيبوتوا تيسون شيبوتوا نحن كاردا إيميسارو برودكت أبس ويقنة بركتا إيطاليان ستقات ستورات تاسس ستورة تشرشولي برودكتي ماما كاتي ساجروب دان كامام جناري أوكا شاكوز لي شام دكم كامو أنا تيس كوسمتي كوري شانتا سبب إلى دي مخماري بس تيس كوسمتي كوري شانتا سبب إلى دي كوسمتي كوري شانتا زانو زاليان ساسار جبلون كلاورو بس تيس كوسمتي كوري شانتا زانو زاليان ساسار جبلون كلاورو بس تيس كوسمتي كوري شانتا زانو زاليان ساسار جبلون كلاورو بس تيس كوسمتي كوري شانتا زانو إيجيب ورسيا مدكان ويخيلو كابتون بشم تخوى شاي مقاطشا إيش لامازا تاكتب كالي بستوز إيسي عرمو بيدو إيسا مارتي أدميان ما أبرالوت إيتي كاغالدي شاي لبا شاي فوتو ساچوكا شرادغان تخوى لقاطشا واد عربيتسي شاسات أوبي كاكولي إيجيب دقام دينار إروس هاك ماو زويري غير شاي فوتوا ويلازي مارتي ويدا زاليان صوت أما ساليت راد شاي لبا رو تكوريتس كوندستان شاي فوتوا ამისთვის უბრალოდ პრესავთ ქაღალს, ანუ კეცავთ ლამაზად და შემდეგ ვათავსებთ ხუთზე. Бевред, ანუ საკმაოდ ლამაზი გამოდის და ბევრად იაფი ვიდრე. მე მინდა დავუბრუნდა ქალების ამბებს. დავიჩაგრეთ რა ხდება. ქალბატონისთვის სპეციალური შეფუთვა ეს გახლავთ ასევე ჰავას ასორტიმენტიდან წარმოდგენილი სასაჩუქრე ნაკრები, რომელშიც მოთავსებულია მინი ზომის პროდუქტები და ნახეთ, ანუ თვითონ აი კოსმეტიკური ჩანთა არის რაღაცა ლამაზესი და მოაქვს ნამდვილად ამაღლებული განწყობა ხარისხენი ასთავარი და თვითონ აი ესეთი საკიდი ეს გულისხმობს ჰავას სიმბოლოს, რომელიც გულის ფორმით არის წარმოდგენილი და რატო ეს შემთხვევით არ ხდება, ანუ უკვე კარგად ვიცით ალბათ უმეტესმა ჩვენგანმა, რომ ჰავა სიტყვა ივრითულ ენაზე ნიშნავს სიყვარულს. ესე რომ ეს კიდევ ერთ უფრო მეტად ძვირფას და სასამონო ხდება. ჩემი საყვარელი ილსალონე, რომელიც ილსალონეს ასევე დიახ, აი ესეთი არაჩვეულებრივი შეფუთვები აქვს წარმოდგენილი თმის მოვლის ასორტიმენტიდან. ასევე მინდა ყურადღება გადავიტანოთ ნიკალებანიძეზე, რომელიც ემზადება მესამე ბლოკში შემოსასვლელად და მე მგონი მანაც იპოვნა თავისი ჰობი. თის კაცმა ახალი ჰობი იპოვნა. არა, მანამდე თქო. მე მე ნიკას მას ამწუხარდ, მე მგონი ჩართული არ იყო და ნიკა ყვებოდა თუ როგორ აშენებს სახლს. ხო ნიკა, ხო სწორად გავი? არა, იმდენ მეც მელაპარაკებოდი ამ დროს და ვერ გავიგე. მოკლედ რას ლაპარაკობდა ნიკა, გავიგებთ მე სამა ბლოკში დავბრუნდით ახლა ჩვენ იუსალონეს დავბრუნდით. იუსალონეს გახლავთ იტალიური პროფესიონალური ხაზი, რომელიც ასევე გთავაზობს სასაჩუქრე შეთავაზებებს ძალიან საჭირო პროდუქტებით დაკომპლექტებულს. ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო ეს სიახლე. რამდენი ხანია ეს საინტერესო პროდუქტია და სულ ახლა ხარ დაემატა ვერსის საფეთქო ქსელს, ეს უნდა გაჩვენოთ ისე სპანურად. ეს არის ბოდინატურის ესპანური ბრენდის შეთავაზება აქტიური ადამიანებისთვის, ჯანსაღი ცხოვრების წესის მოყვარულთათვის. ბოდი ჯერ კოსმეტიკას ვაჩვენებ უფრო სწორად ამ მიმართულებას, რომელიც ბოდი მოვლას გულისხმობს. ეს არის სკრაბი და ეს არის სხეულის მოვლა. Ну ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სკრაბის გაკეთება კვირაში ორჯერ სამჯერ, განსაკუთრებით ზამთარს ძალიან მნიშვნელოვანია, კარი უჯრედები მოვიწყდეთ და დაიტანიოთ ამ კომპლექტაცია, რაც გულისხმობს, ეს არის სხეულის მოვლის საშუალებები და ძალიან საინტერესო პროდუქტები და შიგნით მათ ვისაც უყვართ აქტიური ვარჯიში, ეს იქნება სპორტ და ასე სახლის პირობებში და თუ უნდა იყოს შესაბამის ფორმაში, შეუძლია ესეთი სასაჩუქრე ნაკრები შეიძინოს თავისთვის ან გადასცეს საჩუქრად მისთვის საყვარელი არის ადამიანს და ძალიან პრაქტიკული. აი მე ეს ბრენდი მაინტერესებს. რაღაცა უფრო საჩემო ამბები არის. ეს არის პოლონური ბრენდი დერმატიკე, ესე დერმატოლოგიური მიმართულება, სადაშორის ძალიან ფართო ასორტიმენტით არის წარმოდგენილი პოლონური კოსმეტიკა ზოგადად სოფლიო ბაზარზე და ეს გახო დერმატოლოგიური მიმართულება, ასევე ძალიან საჭირო პროდუქტებით დაკომპლექტებული. აი ეს ესა? აი ეს მაინტერესებს. კირინესი ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ცოტა ახალი ბრენდია. ბრენდზე დავიწყოთ და მე შეგინდა. ეს გახო კირინესი, ბევრი
بيروس يسوي كارغات ناتشنا ببرندي، فرانغوليت أرمو إبس بريميوم خارج خيس برندي كخلاط، روميلي سلوغانيا هارمونيا دا بالانسي، شوني كأني سويستم كيتول برودكتشي، كهكت إيوري بوليس أرديس فورمولا، روميلي زاي أمي مرتولي بزلي نكت إيوري تا إفكتورات مشابس، دا أسهل كتابز أو زلي نبرزنت أبلوس هسا تشوفن نقربس كالبتون إبستريس. ممكن يعملوا. أولا برندي. أسهل أها وشيبو تو أها وق أولا زميت أد نمرال فيروانيا، أمشم تخو شیده آلا زمیت ات پرزنت آبلوریا رادگان استی وامزیش پتو بفرست آرمادگان لی دا دا امت ابام است که چه توازه باس ایس بنفیتی رو ملیت سریس کسمتیکوری چندیت آرمادگان لی آنو گاردا پروduct است شیک تام شیز رو ملیت سالگ پاسی رو دا نیست ولی نیک چه با کسمتیکوری چندتا رو ملیت سالیان اگی خریس خیت سالیان دیدی مطلب دیدی مطلب آورس عمره بیستیس مکرر چند ما قرار بود سواد کردم میوه مرتبی تاورس مغازهشی ایدولب شغلاتیان پاسه باد او کامزده بود ساسه چکره نگرب فرد گویاد ویلب سخوره بسه کالبت آنی تاماری زرچهویت پوتان سخلیس بیرو ببشی که باد آن راقت دا کچه اخراس پری اکی راقت میده دوامت ایسید چه توازه بگوز سادا لیمیتی رو بولی راو دنبید مگرم اپتیا که دا کتب هم سکاوسی چه ساز لبولو بده راز گولیس بسه ساری ساریلی کالوپی احاوه ساریلی کالوپی چه ساز لبولو چون شه گودری آوار شد چون توی ساس رویلی کمپلکتاتسی دا موات هفصد داد که اینجا بچولام از سرچکره. بارکشی ده ابسلیت را ترشون آپل لخته با نگربی. دوباره چیم؟ مم خمره بلس روزه ساخت وام زده بیست. اما تمر تکنیک کارشی اره پتی در اوریجینالوریم. مکه بیست سوبر از دکت سوار. ارتش اتیت مگو بربا. زالیان دیدی مدل با چون مارس میبزندی تا ورشی دشی ارتشی تکن توی ساسورولی نه بیس میاری گم و نه بیستو شش سپری پروductیا. ای ات خوب ده زلیان گمون نبیتاری گا که تبولی مودی سکوات رای میسیتی شپو تو آرمینه خواست ایخاد باید شمو دیسه سه او باید ایسیتی ستیل شپو تولی راقت سه ایخاد ایسیتی راقت سه ای اک شاوی مزه سخلص دوات اردیان میبولود ساو دی اگر بارد سرد گاو که شاولنز دوات ابدی آره شبی ماین بولم دوبار می‌بیگه خدا خدا چیزی که بله برای تبیش شده بود دست شم دکم ولاد می‌سالو توی سخت زد. مکلیت اخ مطلب تمرس مطلب ویرس دا آورس اخ خود چون کاول ترک آماده